სიბერის გატარება ოჯახური ტიპის პანსიონატში გსურთ. კი. ეს პასუხი არის. ოჰო. სიმართლე. სიმართლე. ხო, აგი გითხარი რომ ბავშვობიდან ეს თემა ჩემს ოჯახში ძალიან ჩვეულებრივად განიხილება. ჯერ კიდევ ძალიან მარტივად გვიპასუხე, მაგრამ ეს ხო არ არის უბრალოდ კი და აღ გეტყვი რატო? ეს ხო ნაფიქრია. ეს ძალიან კარგად ნაფიქრი თემა არის და ჩემ შულთანაც ძალიან ბევრჯერ მაქვს ამაზე ნასაუბრები და ჩვენ გვაქვს ესეთი შეთანხმება ჩემს შულთან. ჩემი შვილის ცხოვრება არის მისი ცხოვრება და მე არ მინდა რომ მე მისთვის ვიყო სიმძიმე. ისაც ერთხელ ცხოვრობ ძალიან ხანმოკლეა ცხოვრება და არ მინდა რომ დავტანჯო და ჩემზე ზრუნვით მას რაღაცნაირად დაუმძიმო ცხოვრება. როდესაც არსებობს ესეთი კარგი რამ, სადაც პროფესიონალი ადამიანები ზრუნავენ მოხუცებულებზე. რატომ უნდა დავეკიდო ჩემ შვილს კისერზე, როცა შემიძლია მე ჩემნაირებთან, ანუ ასა ერთნაირებ მოხუცებთან ერთად ვიცხოვრო ლაღად და კარგად. რატომ არის ეს დანაშაული? და ჩემმა შულმა იცხოვროს ლაღად და კარგად. მოვენატრები მოამინახულებს, ვერ შეძლებს, დამირეკავს და დამელაპარაკება. მე მირჩევნია ჩემს მეგობრებთან, ჩემი ანებთან ერთად ვიყო, ვიდრე სახლში ველოდო და ვინერვიულო ჩემი შვილის ცხოვრების დამძიმების გამო. ამისთვისაც ჩამქოლავს ახლა საზოგადოების დიდი ნაწილი, მაგრამ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. მე ვფიქრობ, პირიქით საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი ის ნაწილი უფრო სწორედ, ვინც ძალიან გაკრიტიკებდა, ახლა დარწმუნდება, რომ აქ შენი მიდგომა არის ასეთი, საკუთარი თავის მიმართ პირველ რიგში და აქედან გამომდინარე უფრო მეტად ფართოდ და სხვა კუთხით შეხედავენ ამ საკითხს. ამაში დეტექტორი ნამდვილად დაგვეხმარა, მე ხომ უნდა კითხო, გააგრძელებ თუ არა თამაშს. იცი რა, მოდი შევწყვეტ, იმიტომ რომ ამდენი სიმართლის მერე გეშინია რომ შენთან მართლა ხო რომ მირჩევნია ცოტა ენერგია დავიტოვო და გავაგრძელო ცხოვრება. ძალიან ძვირფასი იყო ყოველი სიტყვა რაც გითხარი და გვანდე, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ვიტყვი რომ აი ის მომენტი პანსიონაში ცხოვრების დავით სოკოლოვის დავით სოკოლოვს ჰქონდა პერიოდი ცხოვრების, სხვა შორის ძალიან ზრუნავდნენ მასე და ასევე ინგა ფერაძე, რომელიც არის ჩვენთვის ძალიან საყვარელი მომღერალი, სამწუხაროდ საქართველოში არ იმყოფება, ევროპაშია, მაგრამ ისიც ასეთ ზრუნველობის ქვეშ იმყოფება, მისი შვილი ყოველწუთიერად აქცევს ყურადღებას გულისხმობ, ოღონდ აი ესე მიდის და ნახულობს ეთერებშიც ვთავთ ხოლმე ქალბატონ ინგას, მას არ აქვს დემენცია და სხვა შორის ის ამ ყველაფერს პირიქით ძალიან სწორად უყურებს. თუმცა სამშობლოში დაბრუნება ალბათ უფრო გაუხარდებოდა და პრინციპში შეიძლება ვიზრუნოთ. მადლობა. მამასთან ერთად შეიძლება მანაც ძალიან ბედნიერად, იმიტომ რომ ძალიან კარგ პანსიონატშია мама. მე მინდა რომ იყო ყოველთვის ასეთი სამართლიანი, ბედნიერი და გულწრფელი. ნანიკო ხაზარაძე მოიგო 5000 ლარი გემშვიდობებით ერთი კვირით.